აბა, სად არის თერჯიკო თუ გამეიცნობ? დემეს გარაჟში, შეხედეთ? ეს არის დემე ბატონი. გამარჯობათ, გამარჯობათ. კაცური კაცი, ჯიგარსონა, რომელმაც კაი ხნის წინ მითხრა ზომები ეიღებო და რა ქვია ამას ხალიჩები, ხო? კოვრიკები, რაღაცნაირი იგია. ევამასალის კოვრიკები. მიდი შენი ლაპარაკი, მე რომ აჩერჩეთ ეხლა. ევამასალის კოვრიკებია ესენი, რომელიც არის იდეალური წყალთან ტალახთან, რაც ამ კაცს სჭირდება და რომ წავა ნანინას სათევზაოდ, იქნება იდეალური. აა, ნაცარა აგერ მე მივიყვანი ახლა ზომებს ევიღებ და იქნება ნანინა. აბა დემე დოუშვათ, რა ფერები იქნება მაგ ამბავი. აგერ ამბები მოყვება ჯიგარსონა ხარ. კაროჩე, ნახე ეხლა რა უნდა ვქნა ჩემო ძამია. აგერა კოვრიკი ზავადსკოი არ მოდიოდა, აგერა. ხო. მე ესე უნდა ამოვიყვანო, რომ იქაც გადავიყვანო კი ძმაო, ოღონდ პეტლებში არ შემიშალოს. ნუ ცელოფნით ეიღებ ზომას. ეგ გამოჩნდება. დავამთავრებ. რა და როგორ იქნება ძამი. კიდე მოვმატოთ. მე ადარებს ახლა იმას. ქარგი, ქარგი თუ თარგი თუ რა ქვია თარგი. აი ასეთი იქნება შენი კოვრიკი. იქნება ნანინა. მე მეც სიგრძეშიც ვერ მოუმატებ, გაჟის კვედაც შეგვიძლია. YouTube არხი აქვს დემეტრეს, დემეტრე ჩალაძე. აღწერაში იქნება ლინკი. მეორე მხარეც მზადდება. აი ეს ჩემგან კობრის აღჭურვილებებია ყველაფერი, მე მაგას მაინც ვერ ვიყენებ. აი შეხედე, აქ რაღაცეები მაიმუნობები, ამას გადაგირჩევ ახ. ხო, მე არ ვიცი შენ იმას ხო, რა კობზე თუ მიდიხარ, ყველაფერია მაგისთვის. შუა წელი და მორჩა. მორჩა, კინო. მე მზადა პროცესისთვის. ცოტა ხელი რო გევიქნიოთ. შავი იქნება მასალა. კი რა, კანცელს ავარჩევთ მე რა. ქუთაისური, ქუთაისური. არა, ბიჭო, გლახა უნდა იყოს. ბატონო. ჩვენი თენა ხალხი თუ დაუდგება ერთმანეთს გვერდზე თორე. აბა რა, ეხუტო. მიდის პროცესი, მიდის გუგუნი. მოხედავთ, ეს ყველაფერი, მაგრამ აბა შეხედეთ, ეგ რა არის თუ მიხვდებით. ჰა? დაწერეთ კომენტარებში. აბა ცალკე გადავიღებ მერე. თერჯიკო. თარგი თუ რა ფერაა სწორად? თარგი. თარგი. რა ოთხის თარგი არის? არის აგერ ნაცარასნაირი მანქანა, ვისაც აკავთ მობრძანდით და პატივს აქცევთ აგერ თერჯიკოს ამბავში. დოუშვით. მიდის ახლა შელამაზება და დოუშვებ და დოვაგუგუნებთ. დოუშვებ. აგერ საკერავი მანქანა.